უფლება და თავისუფლება. მოგესალმებით საზოგადოებრივი რადიო 1 წარმოგიდგენთ უფლება და თავისუფლებას. მე ვარ მედეა იმერლიშვილი. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ უსაფრთხო სათამაშოზე, არასრულწლოვანთა სიცოცხლისა და ჯანმრთელობის უფლებაზე. ჩემი გადაცემის სტუმრები დღეს არიან ეკას ხილაძე, საქართველოს სახალხო დამცველის მოადგილე, ვახტანგ კობალაძე, სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის მომხმარებელთა უფლებების დაცვის პროგრამის კოორდინატორი და დავით კაციტაძე, ასოციაციის უსაფრთხო სათამაშო თავმჯდომარე, კომპანია ჯეოთოისის დამფუძნებელი. ძალიან დიდი მადლობა ჩემს სტუმრებს. მობრძანებისთვის დავიწყოთ საუბარი. საქართველოს სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრის მიერ ჩატარებული კვლევის თანახმად ქვეყანაში შეძენილი 10 სათამაშოდან ცხრაში ჯანმრთელობისთვის საზიანო ნივთიერებები აღმოჩნდა. ბაზარზე არსებული სათამაშოების უსაფრთხოების და არასრულწლოვანთა ჯანმრთელობის დაცვის მიზნით გასატარებელ ღონისძიებებთან დაკავშირებით საქართველოს სახალხო დამცველმა მთავრობას რეკომენდაციით მიმართა. დავიწყოთ მაშინ მოდით თქვენი კვლევით, ვახტანგ. როდის ჩატარდა, რა ტიპის სათამაშოები შეისწავლეთ და რა ტიპის იმ აღმოჩენილ ნივთიერებაზეც რომ ვისაუბროთ და შემდეგ უკვე სხვა თემებზეც. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ჩვენი კვლევა ჩატარდა 2016 წლის ოქტომბრიდან 2017 წლის იანვრის ჩათვლით სხვადასხვა ეტაპად. სულ ავიღეთ 44 სათამაშოს ნიმუში, ეს არის რა თქმა უნდა ძალიან ცოტა. და აქედან 21-ში აღმოჩნდა ნორმების გადაჭარბება მავნე ნივთიერებების შემცველობის კუთხით. ჩვენ რა თქმა უნდა არ ქონდა იმის საშუალება, რომ ყველა შესაძლო მავნე ნივთიერებაზე შეგვემოწმებინა ეს სათამაშოები. შევარჩიეთ ორი ნივთიერება, ეს არის პტალატები და კადმიუმი. ეს ნივთიერებები ბოლო პერიოდში ყველაზე ხშირად იყო აღმოჩენილი ევროკავშირის ბაზარზე იმპორტირებულ სათამაშოებში. აქედან გამომდინარე გადავწყვიტეთ ზუსტად ამ ნივთიერებებზე შემოწმება. სამწუხაროდ საქართველოში ამ ნივთიერებების ლაბორატორია არ არსებობს, რომელიც ამ ნივთიერებებს ამოწმებს და გავაგზავნეთ გერმანიაში ეს სათამაშოები და ესეთი შედეგი მივიღეთ, რომ 21 სათამაშოში 54-დან აღმოჩნდა მავნე ნივთიერებები, გადაჭარბებული ნორმა, დოზა. ეს სათამაშოების ტიპებს რაც შეეხება, იყო როგორც ჩვილი ბავშვებისთვის განკუთვნილი სათამაშოები, ისევე მოზრდილებისთვის, როგორც გოგონებისთვის, ისე ბიჭებისთვის, ასე ვთქვათ. და შემთხვევითი შერჩევის პრინციპით არის. სპეციალურად შევარჩიეთ ყველაზე იაფი სათამაშოები. ეს სათამაშოები პირველ რიგში კარგი რო ვთქვათ აი აფთიაქებში იყო შეძენილი ჩვილი ბავშვებისთვის განკუთვნილი სათამაშოები და აქედან არც ერთი არ აღმოჩნდა, არც ერთში არ აღმოჩნდა ამ ნორმის გადაჭარბება. რაც შეეხება ჩვეულებრივ მაღაზიებში შეძენილ სათამაშოებს, იქ ბევრში აღმოჩნდა სამწუხაროდ, მათ შორის ჩვილი ბავშვებისთვისაც განკუთვნილ სათამაშოებს. ბაზრობაზე არ გინახავთ? ბაზრობაზე არ გვინახავს, თუმცა ესეთი ტიპის სათამაშოებია, რომლებიც ბაზრობაზეც შეიძლება ნახო და სხვა მაღაზიებშიც, ანუ ყველაზე იაფი და ძალიან გავრცელებული. მომხმარებელს თუ შეუძლია რაღაცნაირად დაიცვას თავი ამ ჯანმრთელობისთვის მავნე სათამაშოს ყიდვისგან? ძალიან რთულია ამის გაკეთება და ზუსტად ეს არის პრობლემა და ჩვენი კვლევა ზუსტად იმ მიზანს ისახავდა, რომ სახელმწიფომ, საზოგადოებამ რაც შეიძლება აქტიურად და სწრაფად გადადგას ნაბიჯები იმისათვის, რომ ეს პრობლემა რაღაცნაირად მოგვარდეს. კომპლექსურია ეს საკითხი და მხოლოდ ერთი მხარის მონაწილეობით ეს პრობლემა ვერ მოგვარდება. ყველა წარმოებლებმაც, მომხმარებლებმაც, სახელმწიფომ უნდა ვიზრუნოთ ამ პრობლემის მოგვარებაზე. სამწუხაროდ ესე ცალსახად ვერ ვიტყვით. არსებობს ესეთი CE ნიშანი მაგალითად, რომელიც ევროკავშირში მიიჩნევა ევროკავშირის სტანდარტების დამაკმაყოფილებლობის მანიშნებლად. ჩვენს მიერ შემოწმებულ სათამაშოებში ნაწილს ჰქონდა ეს ნიშანი, მაგრამ მაინც აღმოჩნდა გადაჭარბება. ანუ იმის კონტროლი ჩვენთან ეს CE ნიშანი რამდენად ლეგიტიმურად არის დატანილი, არ არსებობს სამწუხაროდ. ხო და ეს არის ზუსტად პრობლემა. კეთილი, ჩვენ მსმენელი გვყავს, მოდით მოვისმინოთ და შემდეგ უკვე ეკასთან მექნება შეკითხვა. მოგესალმებით, გისმენთ.
გამარჯობა, შეკითხვა მაქვს ასეთი. კი ბატონო. ის მავნეობა რაში გამოიხატება, ის რაინეს გამოასხივებს სათამაშოები თუ ხელით რო შეეხება ბავშვი და ჩაიდებს პირში, ისედაც გადადის თუ ხელით რო შეეხებით ისონ კანში გადადის თუ რაში გამოიხატება ეს მავნეობა? კეთილი, დიდი მადლობა. ძირითადად საფრთხე იქნება მაშინ უმეტეს შემთხვევებში, როდესაც ბავშვი პირში ჩაიდებს ამ სათამაშოებს, თუმცა გადაჭარბებული დოზით ნივთიერებების არსებობის შემთხვევაში შეხებითაც კი ამბობენ ექიმები, რომ შეიძლება გადავიდეს. შევიდეს ბავშვის მიაყენოს და ალბათ ეს არ არის საუბარი მყისიერ ზიანზე და ბნებაზე, ეს ალბათ ხანგრძლივი მოხმარების შემთხვევაში, ხანგრძლივი დროის განმავლობაში მოხმარების შემთხვევაში მოქმედებს ბავშვზე და ანუ ცუდიც არის იმ კუთხით, რომ ჩვენ არ შეგვიძლია თქვა ცალსახად და სწრაფად გავიგოთ ესა თუ ის სათამაშო მაინი არის თუ არ არის. და ეს სათამაშოები ზეგავლენას ახდენს რეპროდუქციულ ფუნქციებზე ბავშვის და თირკმელებზე ძირითადად. ჩვენ განვაგრძობთ ამ თემაზე საუბარს. ახლა ეკა თქვენთან მექნება შეკითხვა. სახალხო დამცველის ინიციატივა კამპანია უსაფრთხო სათამაშო. როდის დაიწყო ეს კამპანია და რა გაქვთ დაგეგმილი? როგორია სახალხო დამცველის პოზიცია, რა შეიძლება გაკეთდეს ამ პრობლემასთან გასამკლავებლად? მოგესალმებით და უპირველესად მივესალმები რადიო მსმენელს. ჩვენ როდესაც ვნახეთ სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრის მიერ ჩატარებული კვლევის შედეგები, დავინტერესდით ამ საკითხით და პირველ რიგში გვაინტერესებდა როგორია სახელმწიფოს მიდგომა ამ ყველაფერს. და აღმოვაჩინეთ ის, რომ ქვეყანაში სამწუხაროდ არ არის რეგულირებული ეს სფერო, არ არსებობს მონიტორინგის ორგანო და მინიმალური კონტროლის, ასე ვთქვათ, კონტროლიც კი არ ხორციელდება. შესაბამისად, შეგვიძლია ვთქვათ, რომ სათამაშოების და მათ შორის უსაფრთხო სათამაშოების საკითხი არის სახელმწიფო რეგულირების მიღმა დარჩენილი, რაც განაპირობებს იმას, რომ ასეთი ჭარბი დოზით არის ბაზარზე მავნე სათამაშოები. ჩვენ სწორედ ამ კუთხით დავიწყეთ მუშაობა და ვცდილობთ, რომ ევროკავშირის დირექტივა, რომელთანაც საქართველოს დაახლოება 2019 წლისთვის არის დაგეგმილი, ჩვენ ამ თარიღისთვის უკვე გქონდეს მზად, ასე ვთქვათ, მონაცემები, შედეგები და სწორედ ამიტომ მიმდინარე წელს ჩვენ დავაანონსეთ კამპანიის წამოწყება, რომელსაც ქვია უსაფრთხო სათამაშო. ძალიან სასიხარულოა ის ფაქტი, რომ ბიზნეს ორგანიზაციები უკვე შემოუერთდნენ ამ კამპანიას და ბატონი დავითი დეტალურად ისაუბრებს მათ როლზე, თუმცა ჩვენი მთავარი მიზანი არის ის, რომ მოხდეს საზოგადოების ინფორმირება და მოთხოვნა იმაზე, რომ სახელმწიფოს კონდეს რეგულირების სისტემა ამ მიმართულების მოდიოდეს მოსახლეობისგან. ალბათ თითოეულ ჩვენგანს აწუხებს ეს პრობლემა, რადგან ყველას გვიწევს სათამაშოებთან შეხება, თუმცა ეს პრობლემა იყო დაწვრილმანებული ეს თითოეული ჩვენგანის, ასე ვთქვათ, მოსაზრებაში თუ აზროვნებაში და ეხლა ჩვენ გვინდა რომ ეს გავაერთიანოთ და ერთიანი ძალებით მიუდგეთ ამ საკითხს. ინფორმაციისთვის გეტყვით, რომ ამ დრომდე რამდენიმე საინფორმაციო შეხვედრა უკვე ჩავატარეთ. დღეს მოვდივართ შეხვედრიდან, რომელიც იყო ბაგაბაღების გაერთიანებასთან და საბავშვო ბაღების დირექტორებთან და თქვენი გადაცემის შემდეგ უკვე ხვდებით პედიატრებს, შევხვდით ქიმიკოსებს, შევხვდით ფსიქოლოგებს, რომლებიც არიან სპეციალისტები ამ მიმართულებით და ისინიც გვიდასტურებენ ერთმნიშვნელოვნად შეგვიძლია ვთქვათ, რომ უსაფრთხო სათამაშოს როლი ძალიან დიდია ბავშვის სიცოცხლის და ჯანმრთელობის და მისი განვითარებისათვის. ძალიან დიდი მადლობა ეკა. ბატონო დავით, ასოციაცია უსაფრთხო სათამაშო. ეს ასოციაცია შეიქმნა სპეციალურად, ხომ, აი ამ კამპანიის ფარგლებში. თქვენი პოზიცია, მეწარმეების პოზიცია ამ საკითხზე, რა შეგიძლიათ რომ თქვენ გააკეთოთ? მოგესალმებით. ასოციაცია უსაფრთხო სათამაშო შეიქმნა და გაერთიანდა მასში არა მხოლოდ ადგილობრივი მეწარმეებლები, არამედ იმპორტიორები. ჩვენი მთავარი პოზიცია, ასე ვთქვათ, როგორც გალოტომა იგაბზანა არის ის, რომ საზოგადოებას უფრო მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ თუ რა არის უსაფრთხო სათამაშო, რისგან უნდა შედგებოდეს და რას გულისხმობს თავის თავში ეს სათამაშო, ეგერთი. მეორე, ჩვენ თვითონ მეწარმეებმა გავაკონტროლოთ ჩვენივე შემოტანილი თუ დამზადებული სათამაშოების სხვადასხვა მექანიზმებით და მანამ სანამ როგორ უნდა გააკონტროლოთ? მანამ სანამ შეიქმნება გარკვეული რეგულაციები, შეიქმნება სხვადასხვა სახის ლაბორატორიები ან სხვადასხვა პროცედურები, ჩვენ თვითონ ვეძებთ გზებს თუ როგორ შეიძლება რაღაც მინიმალურად ეს კონტროლი დავაწესოთ ჩვენი თავისთვის. მაგალითად, როგორც ხალბატონმა ეკამძანა, ქონდა შეხვედრა ქიმიკოსებთან და ასე ვთქვათ, რაღაც გარკვეული ინტერესი გამოიხატა მათ მიერ, რომ მათ შეუძლიათ გარკვეულ ელემენტებზე ჩვენი სათამაშოების შემოწმება. ქონდა შეხვედრები ფსიქოლოგებთან, რომლებმაც ასევე გამოხატეს ინტერესი, რომ მათ შეუძლიათ თვითონ სათამაშო
სათამაშოს დანიშნულება შეისწავლონ და გვირჩიონ, მაგალითად 3 წლის ასაკისთვის არის ბავშვი, 3 წლის ასაკის ბავშვისთვის არის ეს განკუთვნილი სათამაშო და 8 წლის ასაკისთვის და ასე შემდგომ. ანუ ჩვენი ძალებით ასეთი მწირე შესაძლებლობებით, თუმცა ანთებული გულები და ენთუზიაზმით ვცდილობთ, რომ ეს გარკვეული ჩვენი შიდა პროცედურები შევქმნათ და საზოგადოებასაც მივაწოდოთ, რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია აღნიშნულის შესახებ. ამასთან ვცდილობთ, რომ ჩვენი ლეიბლიც კი შევქმნათ, რომელიც მიენიჭება ყველა ასოციაციაში გაერთიანებულ მეწარმეს და ყველაზე მთავარი ის არის, რომ ჩვენი შიდა კონტროლისთვის ჩვენ თვითონ დავთქვით ასეთი დათქმა, რომ ნებისმიერი მეწარმე, რომელიც დაარღვევს ამ პრინციპს, დაიჯება სამაგალითოდ თანხობრივად, ანუ ანუ ჯარიმები გვექნება ჩვენ ეს არ არის ნორმატიული რაიმე სახის აქტი, ეს არის უბრალოდ ჩვენი ასე ვთქვათ კეთილინება, თვითრეგულირების მექანიზმი. და ამით გვინდა საზოგადოებას ვაჩვენოთ, რომ ჩვენ თავს პირველში ჩვენ თავს ვარეგულირებთ და შესაბამისად, რა თქმა უნდა, სხვასაც არ მიზეთ იმის უფლებას, რომ მავნე სათამაშო მიაწოდოს ჩვენ მომავალ თაობას. ძალიან დიდი მადლობა, დავით. ჩვენ მსმენელი ყავს, ორი მსმენელი ყავს, მოდით მოვისმინოთ შეკითხვები. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. მაინტერესებს მართლა შეგითხრა ეს ფერადი ბუშტები რომელიც არის მაგალითად ბავშვებს უბრალოდ მე თვითონ გზნობ რომ მას რაღაც სპეციფიური გემო აქვს და ეს ამშორდება მე დიდხანს ამას რეცხავ ან რაღაცას აუვიდეს ამას რაღაცნაირად ეს გემო ამას ვერ ვაშორებთ ნებისმიერ ბუშტს აქვს უნდა ლარიანი იყოს 30 არა ამას შეგვიძლია ან ეს ფერადი კევები რომელიც აქვს ფერადი კევები ეს თუ არის ამაზე კვლევა ამ ბუშტებზე თუ არ კვლევოდა ეს ბავშვი ამოდის კბილიდან კბილის საჭრელი პატარა რეზინები რო იყიდება საღეჭი რომ და დაღეჭოს და გაუღიზიან კანდა კლუსოუჩის ბავშვს ამას ეს იყიდება და ეს მაინტერესებს უშუალოდ ეს სამი ეტაპი არის მნიშვნელოვანი ბავშვთან შეხებაში და ამაზე თუ არის კვლევები მადლობთ კიდევ ერთი შეკითხვა მოვისმინოთ გისმენთ დიახ ქალბატონო გამარჯობათ მე შეკითხვა მაქვს ასეთი რომ აი თუ ეს სათამაშოები და გიზა სხვა პროდუქტი და ამჟამად სათამაშოები თუ ასეთი მომწამლელია ბავშვებისთვის რატომ შემოაქვს ქვეყანას აი რა შეა საქმე მიპასუხეთ თუ შეიძლება კეთილი დიდი მადლობა ვახტანგ ალბათ თქვენ უპასუხებთ ამ შეკითხვებს პირველ რიგში რა სათამაშოების შემოწმდა, უბრალოდ ხო, რა ტიპის სათამაშოების შემოწმდა, ეს ძილების მასაჟორები მე ვახსენე აფთიაქებში შემოწმებულ პროდუქციაში, რომ ზუსტად ესენ მასაჟორები იქნა შეძენილი და იქიდან არც ერთში არ აღმოჩნდა ის მავნე ნივთიერებები ყოველ შემთხვევაში, რადგან ჩვენ შევამოწმოთ. რაც შეეხება ბუშტებს, ეს ჩვენ არ შეგვიმოწმებია, რა თქმა უნდა, ჩვენ არ გვქონდა საშუალება ყველა ტიპის სათამაშო შეგვიმოწმებინა, უბრალოდ როგორც აღნიშნეთ, ჩვენი მიზანი იყო პრობლემის წარმოჩენა და ამ ზედაპირული შესწავლითაც კი აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრი სათამაშო, რომელიც ჩვენ ბაზარზე არის რეალურად მავნე. რაც შეეხება საღეჭ რეზინებს, ეს არის უკვე სურსათად ითვლება და ესეთი ტიპის პროდუქცია უნდა შემოწმდეს სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ და იმპორტირებული მოწმდება საბაჟო დეპარტამენტის მიერ. ასე რომ ზოგადად ეს საღეჭი რეზინები არის მოქცეული კონტროლის ქვეშ. რამდენად ახლა კარგად მოწმდება და სრულფასოვნად ეს ცალკე თემაა და რთულია ახლა ამაზე საუბარი კონკრეტული მონაცემები მე არ ამაქვს. ვიდრე მეორე შეკითხვას ვუპასუხებდეთ, რადგან საბაჟო დეპარტამენტი ახსენეთ, მე გადავავლე თვალი თქვენს საიტზე მომხმარებელი ჯიზე ამ კვლევასთან დაკავშირებით. საკმაოდ ბევრი ორგანიზაცია სამთავრობო უწყება შემოგეხმიანათ წერილით, ოფიციალური წერილი მიიღეთ და საბაჟო დეპარტამენტის წერილიდან ამოვიღე პატარა ნაკვეთი საქართველოს მოქმედი კანონმდებლობით შემოსავლების სამსახურს ამ ეტაპზე საქართველოში იმპორტირებული ბავშვების სათამაშოების უსაფრთხოების კონტროლი არ აქვს განსაზღვრული. ეს ამ ქალბატონის კითხვასთანაც არის, რა თქმა უნდა, დაკავშირებული. რა საკანონმდებლო ინიციატივა აქვე შემოდის უკვე ევროკავშირის რეგლამენტთან დაკავშირებით. აი ამაზე თუ შეიძლება რომ ვისაუბროთ. ხო, ესე იგი ქალბატონის კითხვას რომ უპასუხო, რატომ შემოაქვს სახელმწიფოს ასე ვთქვათ, სახელმწიფოს არ შემოაქვს რეალურად ეს შემოაქვს კონკრეტულ მეწარმეებს
კომპანიებს, ხო? ანუ ბაზარი არის თავისუფალი, სამეწარმეო საქმიანობა არის თავისუფალი და რაც ჩათვლიან საჭიროდ და რაც იქნება მომგებიანი მეწარმეებისთვის ის შემოაქვთ. Რა თქმა უნდა არსებობდეს რეგულაციები, რომ მავნე პროდუქცია არ შემოდიოდეს და ჩვენი კამპანიაც და ჩვენი ეს ინიციატივაც მთლიანად ამას ისახავს მიზნად და ეს რა თქმა უნდა მხოლოდ სათამაშოებს არ ეხება, ეს ეხება ყველაფერს, ნებისმიერ სამომხმარებლო ნივთს. სამწუხაროდ ჩვენ სახელმწიფოში ესეთი მდგომარეობა ჩამოყალიბდა უკვე ათწლეულების მანძილზე, რომ ფაქტიურად ბაზარი არის ძალიან ველურ მდგომარეობაში, ასე ვთქვათ, სახელმწიფო მინიმუმამდე შეამცირა თავისი კონტროლი ბაზარზე და შესაბამისად ესეთი მიდგომა იყო, რომ ბაზარი თვითონ დაარეგულირებს ყველაფერს და მომხმარებელი არ იყიდის მისთვის მავნე პროდუქციას, მაგრამ როგორ უნდა გაიგოს მომხმარებელმა პროდუქცია მავნეა თუ არ არის, ამაზე არ ქონდათ პასუხი და აი მივედით ამ მდგომარეობამდე, რომ სინამდვილე რეალურად სათამაშოებშიც, კოსმეტიკაშიც, რა ვიცი, საღებავებში, სარემონტოს საკვებ პროდუქტებშიც მათ შორის. საკვებ პროდუქტები საბედნიეროდ რეგულირდება, ნორმატიული ბაზაც არსებობს და სურსაც მაკონტროლებელი ორგანო, სურსაც ეროვნული სააგენტო, ну ცალკე თემა რამდენად ეფექტიანად მუშაობს, იქ ძალიან ბევრი პრობლემაა. მაგრამ სხვა მთელ რიგ პროდუქციას რაც შეეხება, საერთოდ არაფერი, არანაირი ბაზა და არანაირი კონტროლი არ არსებობს და ეს არის 2019 წლამდე. ხო, 2019 წლამდე ასოცირების შეთანხმებით არ არის, ანუ პოზიტიურად რო ვთქვათ 2019 წელს არის გათვალისწინებული ასოცირების შეთანხმებით ნორმატიული ბაზის შექმნა, რომლის საფუძველზეც უნდა განხორციელდეს დაიწყოს კონტროლის განხორციელება. ეს კონტროლი უკვე როდის დაიწყება, არ ვიცით ჯერ. ამისთვის საჭიროა აქვს აღებული ვალდებულება, რომ ნორმატიული ბაზა მაინც შექმნას 2019 წელს. და ნუ არსებობს ესეთი პრაქტიკა, რომ შეიძლება შეიქმნას კანონი ან რაღაც კანონქვემდებარე ნორმატიული აქტი და მისი ამოქმედების ვადა და განისაზღვროს, თქვათ, 1 წლის მერე, 2 წლის მერე, 3 წლის მერე და ასე შემდეგ. აი ჩვენი ერთ-ერთი მიზანი ამ კამპანიის არის ის, რომ რაც შეიძლება მეტი ზეწოლა მოვახდინოთ ხელისუფლებაზე, რომ აი ვადები არ გადაიწიოს მაინც. ანუ თუ არ დაჩქარდება, არ გადაიწიოს მაინც. ჩვენ მივმართეთ ყველა სახელმწიფო უწყებას და მათი პასუხი რომ მოკლედ რომ შევაჯამოთ არის ის, რომ 2019 წლამდე სამწუხაროდ ჩვენ ვერაფერს ვერ ვიზამთ. კეთილი, მადლობა. ჩვენ მსმენელი ყავს, ისევ ორი მსმენელი ყავს, მოდით მოვისმინოთ შეკითხვები. მოგესალმებით, შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა. გამარჯობა. სამი შეკითხვა მაქვს, მაგრამ ეხლა რაც გიგანა ბატონმა. რატომ არ შეუძლიათ მაგალითად დაჩქარებული წესით? იქ 19 წელი არის ზედაზღვარი. ანუ იმაზე გვიან არ უნდა იყოს, თორე მანამდე ახლაც არსებობს, მე მგონი რომ მავნე პროდუქტი შემოტანა არ შეიძლება და ესეც ერთ-ერთი ნაწარმია. ახლა სურსათ იქნება ეს ნაწარმი თუ სამრეწველო საქონელი, რა მნიშვნელობა აქვს? ალბათ დღესაც არის. ჩემი შეკითხვები კიდევ ასეთია. პირველი ეს არის, რომ რატომ გაიგზავნა გერმანიაში შესამოწმებლად? ჩვენ თუ გვაქვს ლაბორატორია, რომ მთლიანად სრულყოფილად იქნეს შემოწმებული, გაანალიზებული ნებისმიერი ნაწარმი, თუ გვაქვს გერმანიაში რატო იგზავნება, ჩვენ საკუთარ თავს არ ვენდობით და თუ არ გვაქვს, რატომ არ გვაქვს ესეთი ლაბორატორიები და არის თუ არა დაყენებული სახელმწიფოს წინაშე, რომ ეს ამ ლაბორატორიებისთვის თანხები იქნეს გამოთხოვილი და ევროკავშირის დახმარებით შეიქმნას, იმიტომ რომ 19 წელს უკვე მომზადებული უნდა შევხვდეთ. მეორე, გარდა იმისა, რომ ჩვეულებრივი აი რეზინის საბავშვო ნაწარმებია, საღებავებში არის მძიმე მეტალები და ეს საღებავები ყველაფერში გამოიყენება, ფუმფულა სათამაშოებშიც, ნაბეჭ წიგნებშიც დაუშვათ. ამ ხრივ როგორ არის საქმე? აი სურათები რო არის, ასაწყობის სურათები. ამასაც ხომ მით უმეტეს შეიძლება თითი დაასველოს ბავშვმა და ისე მასკნას, რომ ადვილად აიღოს და მით უმეტეს უფრო ადვილად შევა ორგანიზმში. აი ამ ხრივ კონტროლი თუ წარმოებს და თუ არ წარმოებს, რატომ? იმიტომ რომ სახელმწიფოს ეს მართალია ძვირი დაუჯდება, მაგრამ ამას თუ ბიზნესმენებს დავაკისრებთ, ანუ შემოტანილი პროდუქციის თითო სერია უნდა იყოს გაანალიზებული და ეს ანალიზის პასუხი უნდა დაერთოს ამას. ისე არ უნდა კონდეს დახმზე გამოტანის უფლება და ბიზნესმენს საკმარისი შემოაქვს საიმისოდ, რომ მოგებაც ნახოს და ეს ანალიზიც მასკნას რა ქვია, გადაიხადოს და ზარალში არ ჩავარდეს მოკლედ და მესამე ამდენ ლოდიში დამავიწყდა მაპატიეთ. კარგი.
დიდი მადლობა საინტერესო შეკითხვებისთვის. ჩვენ კიდევ გვყავს მე მგონი გველოდ გისმენთ? გამარჯობა. საკითხზე იყო საუბარი თქოს, მაგრამ მე მაინც კიდევ მინდა გკითხოთ, ჩვენ ოკუპანტი ქვეყნიდან შემოგვაქვს დიდი ძალის სასურსათო პროდუქცია და ამას თუ ამოწმევს ვინმე, ჩვენს პროდუქციის ისინი ძალიან გულდასმით ამოწმებენ და თქვენ კი ბრძანეთ, რომ მოწმდება პროდუქციაო, მაგრამ პამიდორი ისე არის გადათეთრებული, რომ გაჭრით შიგრო ეჭვმეპარება რომ ის შემოწმებული იყოს. კეთილი. არ ვიცი ხა რუსული პროდუქტი მოწმდება თუ არა. კეთილი, მადლობა. და კიდევ ერთი სმენელი ყავს. გისმენთ? დიახ, გამახსენდა მე გავუცებ რომ სმენაში გავერთე. მოკლედ ჩვენ ძალიან გვიხაროდა და წარმატებულად ჩავთვალეთ, რომ ევროპამ გაგვიღო თავისი ბაზარი. დაბეგვრის გარეშე რომ შეგვიძლია პროდუქციის შეტანა. აგრეთვე თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება დავდეთ ჩინეთთან და მას შეუძლია საქართველოში აწარმოოს პროდუქცია და დააწეროს რომ დამზადებულია საქართველოში და დაუბეგრავად შეიტანოს ევროპაში. ეს ხო ჩვენ საქართველოს სახელს იმიჯს დაარტყავს, იმიტომ რომ ის ჩინეთში დაამზადებს თუ აქ დაამზადებს, იგივე ტექნოლოგიით დაამზადებს და იქაც აღმოჩნდება ტყვიაც და კადმიუმიც და ეს ნაფტალანები თუ რა ის იყო ხო და ჩვენ ხო დაგვარტყავს და ამავე დროს ასეთივე ალბათ თავისუფალი ვაჭრობის საწარმოები აქვთ სხვა ქვეყნებში. ანუ ჩვენ წავიკითხავთ თუ არ წავიკითხავთ ჩინური ეს პროდუქცია თუ არ არის ჩინური, არის საშიში რომ ჩინეთისგან დამზადებული, ანუ იმ ტექნოლოგიით, იმ მასალებით დამზადებული პროდუქცია შემოვიდეს ოღონდ არა ჩინეთის სახელით. და ჩვენ უკვე საერთოდ დაუცველები ვხდები და ამ ხრივ როგორ იქნება, ანუ საქართველოს იმიჯი, როდესაც ჩინელები გაუშვებენ პროდუქციას ქართული სახელით ევრობაზარზე. კეთილი, დიდი მადლობა. ალბათ ამ თემაზე ბატონი ვახტანგი ისაუბრებს. ერთი წუთით ჩვენ კიდევ გვყავს მსმენელი, მოდით ეს შეკითხვაც მოვისმინოთ და შემდეგ უკვე გავცეთ პასუხი. გამარჯობა. მე ეს ბატონის ლაპარაკი რომ მოვისმინე გამიძინა. პამიდორი რო ვჭრითო, ეს რუსეთიდან შემოგვაქვს საერთოდ ბევრი საქმე და პამიდორი რო იჭრება შიგთეთრიაო და ქალბატონო. პამიდორი რუსეთს თვითონ არ აქვს, თქვენ რა უნდა შემოგიტანოთ, ყველაფერს რუსეთს უბრალოდ თურქეთიდან. ჩვენ დღეს კვების პროდუქტებზე არ ვსაუბრობთ, ქალბატონო, დიდი მადლობა რომ ლაპარაკა, პამიდორი იჭრება თეთრია შიგნით. დიახ, ნამდვილად იკითხა ეს. შემოდის ეს თურქეთიდან შემოგდით ყველაფერი მოწამლული რაც არის ბოსტონში. კეთილი, დიდი მადლობა ქალბატონო. მოდით გავცეთ პასუხი. დღეს ჩვენ კვების პროდუქტებზე არ ვსაუბრობთ, კი ახსენეს პამიდორი, მაგრამ მოდით ჩვენ სათამაშოებს დავუბრუნდეთ. როგორ რეგულირდება აი ეს საკითხები ხა ქალბატონი რაზეც საუბრობდა ვახტანგ? ხო, კვების პროდუქტებს რაც შეეხება მოკლედ ვიტყვი იმაზე, რომ ამაზე სხვა გადაცემებში შეგვიძლია ვისაუბროთ და მეც შემიძლია და სხვა სპეციალისტებსაც ასე რომ უყურადღებოთ ეს საკითხები. მე მზადა ვარ ყოველ შემთხვევაში ამ საკითხებზე სასაუბროთ თუმცა სხვა ეთერში. რაც შეეხება ხა ევროკავშირის ბაზარზე ჩინური ინვესტიციების შედეგად შემდეგ ევროკავშირში შესვლას მე თავში შევიკავებდი ამ საკითხზე საუბრისგანაც, ესეც მე მგონი ხდება ჩვენი კონკრეტული გადაცემის თემას და ჩემ კომპეტენციასაც, თუმცა ზოგადად თქვათ ცუდი არ არის ის, რომ ევროასოცირების შესაძლებლობით არის შესაძლებელი, რომ უცხო ქვეყანამ ჩადოს ინვესტიციები საქართველოში და შემდეგ ეს პროდუქცია გავიდეს ევროკავშირის ბაზარზე. თავისთავად ეს ცუდი არ არის, მაგრამ რა თქმა უნდა უსაფრთხოების საკითხებს უნდა მიექცეს ყურადღება. ლაბორატორიაზე იკითხა ქალბატონი. ლაბორატორიაზე და იმაზე, რომ რატომ არ შეიძლება ამის უფრო ადრე გაკეთება, ხო? ეს იყო. რატომ არ შეიძლება დაჩქარდეს? რა თქმა უნდა შეიძლება ეს დაჩქარდეს.
თუმცა რეალურად და კომპლექსურად რომ შევხედოთ საკითხს, მთლიანობაში რომ შევხედოთ საკითხს, ჩვენ პრობლემა მარტო სათამაშოების სამწუხაროდ არ არის. ჩვენ პრობლემა გვაქვს ფაქტიურად ეკონომიკის ნებისმიერ დარგში, წარმოების ნებისმიერ დარგში, ნებისმიერ პროდუქციასთან დაკავშირებით. თითქმის არაფერი არ მოწმდება. არაფერთან დაკავშირებით არ არსებობს რეგულაციები და მაკონტროლებელი ორგანოები, სპეციალისტები, რისკის შეფასება, ლაბორატორიები. ეს არ არის ადვილი გასაკეთებელი. მე მაგალითად სურსათის უნებლობასთან დაკავშირებით ბოლო წლების მანძილზე ვადევნებ თვალს მიმდინარე პროცესებს, რეფორმებს და ძალიან ბევრი სირთულეა და იგივე ტიპის სირთულეები იქნება და გადასალახია ნებისმიერი სახის პროდუქციის შემოწმებისას და არის ძალიან ბევრი ტექნიკური საკითხი, კვალიფიკაციის საკითხი. ლაბორატორიებს რაც შეეხება, არა გვაქვს ეს ლაბორატორიები, ჩვენ გერმანიაში გავაგზავნეთ, იმიტომ რომ საქართველოში არც ერთ ლაბორატორიას არ ქონდა აკრედიტაცია ესეთი ტიპის კვლევების განსახორციელებლად. ლაბორატორიებშიც იყო ისეთივე მიდგომა, როგორც ზოგადად ქვეყანაში რეგულაციების მიმართ, რომ ეს ლაბორატორიები სახელმწიფომ ძალიან ბევრი პრივატიზებას უფლება მისცა, მოხდა ლაბორატორიების პრივატიზება, ლაბორატორიების დიდი ნაწილი მოქმედებს ბაზარზე, როგორც ჩვეულებრივი შეპესე, კომერციული ორგანიზაცია. რა თქმა უნდა, კომერციულ ორგანიზაციას არ აქვს იმის საშუალება, რომ დიდი ქველმოქმედება აწარმოოს და ისეთი კვლევები აწარმოოს, რომლებიც მისთვის მომგებიანი არ არის. ანუ მოთხოვნა არ იყო მთელი რიგ კვლევებზე, ელემენტარულად არ იყო მოთხოვნა არავის მხრიდან, არც სახელმწიფოს მხრიდან, არც ბიზნესის მხრიდან, იმიტომ რომ სახელმწიფო ბიზნესს არ თხოვდა, ბიზნესი თავისით არ აკეთებდა, მოქალაქეების მხრიდან არანაირი ზეწოლა არ იყო და ბევრი ტიპის კვლევები ჩვენთან არ ტარდება საერთოდ. ყველა ძალიან ბევრ სფეროში. აქედან გამომდინარე, ჩვენ გვიწევს ყველაფერი მე რაც ჩამოვთვალე, ხო, ამ კონტროლი, ნორმატიული ბაზა, ლაბორატორიული ბაზა, ამის ნოლიდან აწყობა. თავიდან დასაწყებია ეს. ფაქტიურად ამასობაში მსოფლიოში მიმდინარეობს პროცესები, ტექნოლოგიები, ტექნიკა ვითარდება, ჩვენ ჩამორჩით, ჩვენ გვაქვს სერიოზული წყვეტა, კვალიფიკაცია კადრების პრობლემა აღარ გვყავს კადრები, ხო, ვინ უნდა გააკეთოს? ლაბორატორიაში ვინ უნდა იმუშაოს? ლაბორატორიის დანადგარები ძალიან ძვირად ღირებულია თანამედროვე. მათ მოხმარებას ცოდნაო და განახლება ჭირდება, რეაქტივები, ძალიან კომპლექსური საკითხია, ეს არ არის მარტო ერთი ხარჯებთან არის დაკავშირებული. მე არ მინდა ხა გავამართლო, თქვა სახელმწიფო, დღევანდელი ხელისუფლება, მაგრამ ესე ცალსახადად ცოტა მიჭირს მოუთხოვო კატეგორიულად, რომ რა გინდა თუ არა აი სათამაშოებზე დღესვე დაიწყეთ კონტროლი, იმიტომ რომ ეს შეუძლებელი იქნება და არსებობს გეგმები, გრძელვადიანი გეგმები და თქვათ აი 2018 წლიდან არის გათვალისწინებული სამშენებლო მასალებზე კონტროლის დაწყება, ნორმატიული ბაზის შექმნა და კონტროლის დაწყება და ნუ ესე ეტაპობრივად არის განსაზღვრული. საბედნიეროდ სათამაშოებზე საბედნიეროდ ვიტყვი 2019 წელს არის განსაზღვრული, მაგრამ აი ტანსაცმელზე, კოსმეტიკაზე, მაგალითად ავეჯზე არაფერი არ არის ჯერჯერობით, არანაირი გეგმა არ არსებობს. ესეც პრიორიტეტულია დამეთანხმებით და აი ესეთ მდგომარეობაში ვართ. ძალიან დიდი მადლობა. დავით, თქვენთან მექნება შეკითხვა. ჩვენ ვსაუბრობთ ძირითადად იმპორტირებულ სათამაშოებზე, ხომ? მაგრამ არა მარტო, ხომ? აი ჩვენთან საქართველოში დამზადებულ ნაწარმზე შეგვიძლია რა იმის თქვა, იმიტომ რომ ეს მასალა ხომ ძირითადად შემოსულია ეხლა მე მოგახსენებთ, ჩვენ პირველ რიგში არ ვსაუბრობთ მარტო იმპორტირებულ პროდუქციაზე, ჩვენ ვსაუბრობთ ადგილობრივზე. მაგალითად, ჩემი კომპანია ადგილობრივი პროდუქცია საქართველოში ვამზადებთ. საქართველოში ძირითადად მზადდება ესეთი პროდუქცია, რომელიც თუნდაც ნაწილი მასალა მაინც მოიპოვება საქართველოში რა. ძირითადად იგულისხმება ხე ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ რამოდენიმე კომპანია, რომელიც ხის პროდუქციას ამზადებს, იმიტომ რომ თვითონ ნედლეული ხის საქართველოში მოიპოვება, მაგრამ ასევე გამოიყენება სათამაშო შექმნისთვის საღებავებიც, ხო? საღებავები ბუნებრივია იმპორტირებულია. სამწუხაროდ საქართველოში არ არსებობს ქართული საღებავი, რომელიც თქვა ქართული ტექნოლოგიით იქნება შექმნილი ან სხვადასხვა ტექნოლოგიით. ამ შემთხვევაში ჩვენ პრობლემას ვართ თუ შედარებით იმპორტირებულთან თუ იმპორტირებულ პროდუქციაში კიდე შეუძლია წარმოადგენოს გარკვეული სერტიფიკატი, ეს თქვა ევროპული პროდუქცია ან ასე შემდგომ შეუძლია მათ სერტიფიკატები წარმოადგენონ, იმიტომ რომ მათ ქვეყნებში არსებობს ეს ქართულ პროდუქტს საქართველოს დამზადებულ პროდუქტ სერტიფიკატის წარმოადგენა დაუждდება გაცილებით ძვირი, ვიდრე იმპორტირებულ პროდუქციას. შესაბამისად,
ჩემი კომპანიაც კი ვერ ამოწევს ვერ ახდენს ამ პროდუქციის შემოწმებას იმ სერტიფიცირებულ ლაბორატორიებში, სადაც მაგალითად პატივცემულებმა გააგზავნეს მათ მიერ აღებული სინჯები. ზუსტად ამ ყველაფრიდან გამომდინარე, რომ საქართველოში არ არსებობს ეს სამწუხაროდ მაინც ჩვენ ბიზნესის წარმომადგენლები გამოვხატავთ სურვილს და მზადყოფნასო ეს ბარიერი გარკვეულწილად გადავლახოთ, აი ქალბატონის კითხვაზე მინდა გავცეთ პასუხი. დიახ, ჩვენ მზად ვართ, რომ ეს ბარიერები გადავლახოთ, თუმცა ნებისმიერი ბიზნესის იქნება იმპორტირებული თუ ადგილობრივი ეს უნდა იყოს რაღაც გარკვეულწილად კომერციულად, ოდნავ მაინც გამართლებული, იმიტომ რომ წარმოუდგენელი არ შეიძლება, როდესაც პროდუქცია გიждდება 1 ლარი და მისი შემოწმება გიждდება 5 ლარი, ეს მისაღები იყოს, ეს წარმოუდგენელია, მაგრამ ზუსტად ამის გამო ჩვენ ჩავერთეთ ამ მოძრაობაში, ამის გამო ვეძებთ და ვნახულობთ თუნდაც იმ კერძო პირებს, თუნდაც ინსტიტუტების და უნივერსიტეტების ლაბორატორიებს, რომლებიც არიან დაგვეხმარონ ჩვენ და თქვა ტყვიაზე შეამოწმონ ჩვენი პროდუქცია, თქვა რაღაც სხვა ელემენტს, ახლა ტალენტზე ვერ ამოწმება, სამწუხაროდ თქვენს კარგად იცით. მაგრამ მაინც ვცდილობთ, რომ რაღაც გარკვეული ნაბიჯები გადავთქვათ და ჩვენივე პროდუქცია შევამოწმებინოთ, რომ ჩვენ თვითონ უფრო მეტად დარწმუნებულები ვიყოთ, რომ როდესაც მოვეხმარებ გარკვეულ საღებავს და საღებავის იმპორტიორი მიმაძლევს გარანტიას ან სერტიფიკატს ან გარკვეულ დოკუმენტს, რომ ეს საღებავი არის ეკოლოგიურად და არ არის მავნე და ასე შემდეგ, მაინც ვამოწმებთ ამას. იმიტომ კი არა რომ მათ არ ვენდობით. სამწუხაროდ აი როგორც თქვეს, ბევრი პროდუქტი იყო სერტიფიკატით შემოსული საქართველოში, თუმცა რეალობას სერტიფიკატში დაწერილი ინფორმაცია რეალობას არ შეესაბამებოდა, ხო? ანალოგიური მდგომარეობა იგივე საღებავთან დაკავშირებით. ამიტომ ჩვენ გვინდა რომ დარწმუნებულები ვიყოთ, თუნდაც რაღაც დონეზე მაინც აღმოვაჩინოთ, სად არის წუნი, რომ ის წუნი გამოვასწოროთ, თუ არსებობს მსგავსი და მოკლედ აი ამ გზით ვაპირებთ, რომ ნელა-ნელა სანამ სახელმწიფო მიიღებს ამ ნაბიჯებს, თუმცა ისიც ვიცი, რომ აქტიურად მუშაობენ ამ კუთხით, ჩვენ გვაქვს მათთან კომუნიკაცია, აქტიურად ქმნიან გარკვეულ საკანონმდებლო ბაზებს, მაგრამ ერთი რამე უნდა ვთქვათ, რომ მსგავსი ბაზის შექმნა ლაბორატორიების და ასე შემდეგ თვალსაზრისით არის ძალიან უზარმაზარ ხარჯთან დაკავშირებული და ხარჯი კიდე მეორე ხარისხოვანია, ყველაზე თავი დაკავშირებულია კვალიფიკაციის ნაკლებობასთან. რასაც დრო ჭირდება, ნამდვილად არ მაქვს იმის პანაცეა, რომ ერთ თვეში და ორ თვეში სახელმწიფო რომელიც სახელმწიფოც არ უნდა იყოს შექმნის ამ სტანდარტებს და ამ პროცედურებს რაღაც 2 თვის ვადაში ეს გამორიცხულია. მაგრამ ხო არ დაველოდებით, როდის შეიქმნება ეს, ხო? ამიტომ ჩვენი ძალებით რაღაც პატარა ნაბიჯებს ვდგავთ. თავარი ამ ყველაფერში ამ მოძრაობის თავარი მესიჯი არის ის, როგორც ქალბატონმა ეკამ თქვა, რომ საზოგადოებას გაუშვდეს თვითონ მოთხოვნა ჩვენს მიმართ და ჩვენ მოგთხოვონ გარკვეული სტანდარტების დაცვა. შესაბამისად, როდესაც ჩვენს მიმართ გაშდება მოთხოვნა, როდესაც თავარი საცალო ქსელის მიმართ გაშდება მოთხოვნა, მე რო უკვე ეს ბუნებრივი მოთხოვნა რაღაც დონეზე თავისით დაარეგულირებს გარკვეულ ნაბიჯებს. დღეს არავინ ამაზე არ ფიქრობს. დღეს ყველა შემოაქვს რაც უნდა და ყიდის რაც უნდა იმას. იმიტომ რომ არ მიწყინო საზოგადოება, მაგრამ უნდა ვთქვა, მათგან არ არის ეს მოთხოვნა, მათგან არ არის დასმული ესეთი წერტილები, რომ იცი რა, მე არ ვიყიდი აი ამ სათამაშოს, იმიტომ რომ მას არ აქვს არაფერი დამახასიათებელი. არ წერია შემადგენლობა, არ წერია რა ქვია, ცენიშანი თუ სხვადასხვა ნიშნები, არ წერია თქვა ასაკობრივი ზღვარი. ანუ ეს მოთხოვნა მომხმარებელსაც არ აქვს. შესაბამისად გაიყიდება თუმცა ის კიდევ სხვა სოციალურ პრობლემებთან არის დაკავშირებული. მაგრამ მოთხოვნა წარმოშობს მიწოდების რეგულაციას. აი თქვენ ბრძანეთ, რომ ყველაზე იაფფასიანი სათამაშოები შეარჩიეთ, ხომ? ამ შემთხვევაში. კი, თუმცა მედი აქ აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს სათამაშოები, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ, არ ეხება მხოლოდ ეგრეთ წოდებულ ბაზრობაზე არსებულ სათამაშოებს. ძალიან ესეთ პრესტიჟულ და კარგ მაღაზიაში ნაყიდი სათამაშო შეიძლება იყოს მავნე ჯანმრთელობის და სიცოცხლისთვის, იმიტომ რომ ეს რეგულაცია როგორც არ არეგულირებს ბაზარს, ისე არ არეგულირებს მაღაზიებს. ანუ ამით იმის თქმა მინდა, რომ შეიძლება სათამაშოს კი კონდეს ძვირიფასი, თუმცა არ იყოს შესაბამის დაიბადება. გარანტია არ არის. ფასი დღეს აღარ განსაზღვრავს, მეტწილად არ განსაზღვრავს სათამაშოს ხარისხს. დიახ, იმიტომ რომ თუნდაც რა პირობებში ინახება ეს სათამაშო, როგორ ხდება მათი ტრანსპორტირება, რამდენ ხანს ჩერდება მზეზე. შეიძლება სათამაშო იყოს უსაფრთხო დამზადების მომენტში, თუმცა მისი შენახვის პირობების დარღვევის და გამო, აი შუაგულ მზეზე დადებული და ასე შემდეგ, იყოს მავნე. ანუ ჩვენ აქ ვსაუბრობთ იმაზე, რომ მოქალაქეს არ უნდა უხდებოდეს თვითგამოგონილი მეთოდებით ამის რეგულირება, თქვათ, მაღალ ძვირს გადავიხდი და კარგს ვიყიდი, ხო? იმიტომ რომ ეს სახელმწიფოს პასუხისმგებლობაა პირველ რიგში, რომ შენ არჩევანი კარგს და უფრო კარგ შორის გაგაკეთებინოს და არა ცუდს და კარგს შორის.
და აი სახალხო დამცველის ამ კამპანიის ფარგლებში ცნობადობა საზოგადოებისა აი როგორ უნდა გაიზარდოს, რა გაქვთ დაგეგმილი ეკო? დიახ, ჩვენ როგორც გითხარით, ჯერ თემატური შეხვედრების ეტაპზე ვართ, რადგან ძალიან მნიშვნელოვანი იყო პროფესიონალების მოსაზრების მოსმენა და მე მინდა გითხრათ, რომ საქართველოში საუნივერსიტეტო ლაბორატორიებში არიან ქიმიკოსები, სპეციალისტები, რომლებიც საკმაოდ კარგად ერკვევიან ამ საკითხებში, უბრალოდ მათ არ აქვთ მატერიალურ-ტექნიკური ბაზა, რომ ამ საკითხებზე უფრო აქტიურად იმუშაონ და ჩვენ ამ ინფორმაციის ერთგვარად მოგროვების შემდეგ განსაზღვრავთ იმას, თუ რა ეტაპზე ვართ და რა შეიძლება რომ გაკეთდეს. იგივე თვითრეგულირება არის ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი და დღეს გითხარით, რომ საბავშვო ბაღების გაერთიანებას და დირექტორებს შევხვდით, რომ თავად ყველაზე დიდმა მომხმარებლებმა სათამაშოების იმათმა, ვინც მუშაობენ ბავშვებთან, მათ დააწესონ გარკვეული მოთხოვნები, გარკვეული სახელმძღვანელო პრინციპები შექმნან, წესები შექმნან და თქვან, რომ მე არ შევიძენ სათამაშოს, მაგალითად, რომელსაც არ აქვს ანოტაცია, ან არ აქვს შესაბამისი სერტიფიკატი, ხო? ამით რეალურად ჩვენ გავზრდით მოთხოვნას კარგ და ხარისხიან სათამაშოზე. ჩვენ ასევე ვგეგმავთ საინფორმაციო კამპანიებს, მათ შორის ქუჩის აქციებს და ვგეგმავთ სწორედ ამ სპეციალისტების ჩართულობით გარკვეული მესიჯების და გარკვეული ინფორმაციის მიტანა საზოგადოებამ და მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი გავიგეთ ჩვენ თვითონ ამ კამპანიის წარმოების პროცესში და თავიდან თუ ცოტა სკეპტიკურად უყურებდით, თუ როგორ შეიძლებოდა ეს კამპანია წარმართულიყო, იმიტომ რომ არავინ არ საუბრობდა ამის შესახებ, გარდა ერთი ორგანიზაციისა, რომელმაც კვლევა ჩაატარა და ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, სანამ ჩვენთან არ მოხვდა ეს კვლევა, შემიძლია ესეც თქვა, გარკვეულწილად ეს კამპანიური ხასიათი მას არ ქონია, იმიტომ რომ ერთი ორგანიზაციის რესურსი, თუნდაც ერთი სახალხო დამცველის რესურსი არის ძალიან შეზღუდული, ხო? და ამიტომ გვინდა ჩვენ, რომ ერთად დავანახოთ საზოგადოებას. ამას საოცარი ეფექტი აქვს ბავშვის სიცოცხლეზე და ჯანმრთელობაზე, რაც გაეროს კონვენციით დაცული უფლებაა და ჩვენი ადგილობრივი კანონმდებლობით დაცული უფლებაა. დღეს რომ ვერ ვხედავთ ამის შედეგს, ჩვენ ძალიან მალე დავინახავთ ხო ხვალზეგ და იგივე სხვადასხვა ტიპის პათოლოგიები, ალერგიული ფონი და ასე შემდეგ, სწორედ ამითია განპირობები. დიდი მადლობა ეკა. მოდით რაღაც გარკვეულწილად შევაჯამოთ, ისევ კვლევას დავუბრუნდეთ ვახტანგ. თავიდან რატომ გაგიჩნდათ ეჭვი? თუ ანუ რა გახდა მიზეზი იმისა, რომ თქვენ დაიწყეთ სათამაშოების კვლევა და მომავალშიც კიდევ თუ აპირებთ მსგავსი ტიპის კვლევის ჩატარებას? ჩვენი ორგანიზაცია დიდი ხანია უკვე მუშაობს მომხმარებლის უფლებების დაცვის კუთხით. ძირითადად ისე მოხდა, რომ სურსათის მიმართულებით მუშაობდით, იქიდან გამომდინარე, რომ არასამთავრობო ორგანიზაცია დამოკიდებულია გარე დაფინანსების მოპოვებაზე და ამ მიმართულებით შევძელით დაფინანსების მოპოვება, თუმცა ჩვენ ხედავდით და ეხლა ვხედავთ იმას, რაც წეგანაც აღნიშნე, რომ ძალიან ბევრი დარგი, ბევრი სფერო ეკონომიკური საქმიანობის არის რეგულირების გარეშე და მოხმარებელი არის დაუცველი და სწორედ აქედან გამომდინარე, ასევე სოფლიოში, ევროკავშირის მასშტაბით თუ სხვაგან საკმაოდ ხშირად ვრცელდება ინფორმაცია იმის შესახებ, რომ თქვათ აღმოაჩინეს სხვადასხვა ნივთიერებები სათამაშოებში და მოხდა მათი გაბრუნება, თქვათ ევროკავშირში არაერთხელ მომხდარა ბოლო პერიოდში ესეთი შემთხვევა და აქედან გამომდინარე კიდევ უფრო გამოიკვეთა ეს საჭიროება, თან რა თქმა უნდა, ბავშვებს რომ ეხება საკითხი, კიდევ უფრო მნიშვნელოვანია. აქედან გამომდინარე გადავწყვიტეთ, რომ სათამაშოებზე გავუკეთებინა. საინტერესოა ალბათ საკანცელარიო ნივთებიც, რომ ბავშვთან აქვს ურთიერთობა, პლასტელინი და საღებავები, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ფლომასტერები, ფანქრები. ჩვენ რა თქმა უნდა გეგმავთ მომავალშიც ამ კუთხით კვლევების გაგრძელებას. უბრალოდ ამ ეტაპზე მთავარი ჩვენი მიზანი იყო ის, რომ პრობლემა გამოიკვეთა და შემდეგ იმის დამიხედვით თუ რა გაგრძელება მოყვება ამას დაუშვათ აი ვემუქრები ყოველ ეთერში მეწარმეებს, რომ თქვენ თუ დაიწყეთ აქტიურად ვთქვათ წარმოჩენა, საპოზიციონირება ბაზარზე, რომ აი თქვენ აწარმოებთან შემოგაქვთ უსაფრთხო სათამაშოები, ჩვენ აუცილებლად შეგამოწმებთ თქო და როგორც კი თქვათ მომწიფდება ეს სიტუაცია, ჩვენ გავიმეორებთ ასეთ კვლევებს, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენი რესურსი არ არის საკმარისი და როგორც ზემოთ აღნიშნეთ, გაცილებით კომპლექსურია საკითხი და ყველა აქტორი და პირველ რიგში სახელმწიფო სანამ არ ჩაერთვება, რთული იქნება აქ ძალიან ისეთი გარდამტეხი ცვლილებების შეტანა მდგომარეობაში. თუმცა სახალხო დამცველმაც მიმართა რეკომენდაციით მთავრობას და როგორც ჩანს მთავრობის მხრიდანაც მზაობა არის, რეკომენდაციას იზიარებენ, აქ ძალიან მარტივად დგას საკითხი, მათ უნდა დაიწყონ ამაზე მუშაობა 2019 წელი მოვა ძალიან
ძალიან მალე და ჩვენ გვინახავს ძალიან ბევრი კანონქვემდებარე აქტი, რომლის თარიღიც მოახლოვდა და ვერ დამტკიц და ვერ შეიქმნა იმის გამო, რომ არ იყო მზად გარემო და არ იყო შესწავლილი გარემო და ჩვენ გვინდა რომ ეს ნაბიჯები გადაუდგათ და თუნდაც ის შესწავლის ანალიზი მივაწოდოთ მთავრობას. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ და წარმატებები გისურვოთ თქვენ საქმიანობაში. დღეს უფლება და თავისუფლება სტუმრები იყვნენ ეკა სხილაძე, საქართველოს სახალხო დამცველის მოადგილე, ვახტანგ კობალაძე, სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის მომხმარებელთა უფლებების დაცვის პროგრამის კოორდინატორი და დავით კაციტაძე, ასოციაციის უსაფრთხო სათამაშო თავმჯდომარე, კომპანია ჯეოთოისის დამფუძნებელი. დღეს ჩვენ უსაფრთხო სათამაშოზე ვსაუბრობდით. სტუდიაში მედეა იმერლიშვილი მუშაობდა. უფლება და თავისუფლება მომდევნო ხუთშაბათამდე გემშვიდობებით. ნახვამდის. კარგად. უფლება და თავისუფლება.